დღეს არსებული ვითარები და არამხოლოდ ჩვენ ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში ქალს და მამაკაც საწყისი თანაბარი პირობები არ აქვს. იმ კულტურული სტერეოტიპების გამო, ოჯახური გარემოს და ოჯახური სტერეოტიპების გამო საჭიროა რაღაცა ზომები, დროებით სპეციალურ ზომებს უწოდებთ ამას, რომელიც წაახალისებს ქალთა მონაწილეობას პოლიტიკაში. როდესაც მამაკაცები, რომელიც არიან წამყვანები იგივე პოლიტიკურ პარტიებში, იგივე გადაწყვეტილების მიღებაში, იგივე ხელისუფლებაში, ისინიც უნდა აიძულოს კანონმა, რომ მეტი ქალი მოიზიდონ იმისთვის, რომ პოლიტიკაში ქალების წარმომადგენლობა იყოს მაღალი. ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ახლა სულ ცოტა 25-30 ქალი პარლამენტში. თუ ამას დავუმატებთ იმასაც, რომ მაჟორიტარებში შეიძლება ქალები გავიდნენ, შეიძლება ქალებმა შექმნან ის კრიტიკული მასა, რომელსაც გადაწყვეტილებაზე გავლენა შეუძლია მოახდინოს. რაიმე ქვეჯგუფი, რომელიც მესამედზე ნაკლებია, ის გადაწყვეტილებაზე გავლენას ვერ ახდენს. ამიტომ გვინდა ჩვენ, რომ განვახორციელოთ ისეთი კანონპროექტი და მივიღოთ ისეთი კანონპროექტი, რომ გადაწყვეტილებაში რაღაც პარლამენტი იღებს, აისახოს ქალთა საჭიროებები. მამაკაც უფრო ნაკლები წარმოდგენა აქვს იმის შესახებ, ხშირ შემთხვევაში რა ჭირდება ოჯახს ნორმალური განვითარებისთვის, რა ჭირდება გინდათ საზოგადოებას ნორმალური განვითარებისთვის, ვიდრე ქალს. თუ ქვეყნის პოლიტიკური ორგანო დროზე მიხვდება ამას და დროზე მიიღებს ასეთ გადაწყვეტილებას, ეს გაცილებით უფრო წაადგება ქვეყანას, თუ არა და ქალები იბრძოლებენ და ბოლოს და ბოლოს მაინც მიაღწევენ ამას.